Umushevar Takavshiri Dasakmebis Akhal Ministers Mimartos Gartineba Patatrapaijes Hobbs Dartos Nebarum Mushevar Tagrits with process the monitoring each other's. Kavshiri Serbs Ejoyaks from Samsa Hurisarm Konepire Bisagrits from Holt, Tina Sarchono Company's Nazil Darcheba, Ristawidan Asatile Bloods, Kavshiri Damata Biti Monitoring each other's Basit Hobbs. Ეს ყველაფერი, სხვა, ანუ რაც დაევა ეს ყველაფერი, სხვა არაფერი რაც აღიარება ნაციონალური მოძრაობიდან იმას რომ ყველაფერი რაც კეთდებოდა სოციალური პოლიტიკის კუთხით იყო არასწორი და უფრო მეცეს გეტყვით ქვეყნისთვის დაუნგრევებელი. Ჩვენ მოვითხოვთ შეხვედრას დასაქმების სახელმწიფო მინისტრთან და რაც მთავარია იმის საშუალება რომ მოგცენ რომ ჩვენ ჩავატაროთ აი ამ რეგისტრაციის მონიტორინგი.